თავისუფლება მზიას და ყველა პოლიტპატიმარს. ერთადერთი რაც შემიძლია ვთქვა, ეს რაც დღეს ხდება, არის რეჟიმის ბრძოლა ადამიანებთან, ვისაც შეუძლიათ ამ რეჟიმის დამარცხება. შემიძლია ვთქვა, რომ ჩვენ მათი თავისუფლებისთვის გავაკეთებთ ყველაფერს, არ შეგვეშინდება, არ დავნებდებით და დღევანდელი მინდა მივმართო ყველას, ვინც თვლის, რომ დღეს სიჩუმემ შეიძლება მათი უსაფრთხოება მოიტანოს. ცდებით და იცოდეთ, რომ დღევანდელი დუმილი ხვალ გაცილებით მძიმედ დაგიჯდებათ, იმიტომ რომ რეჟიმი მიაკაკუნებს ყველა კარზე და გთხოვთ, იმოქმედეთ და იზრუნეთ უსამართლო პატიმრების გასათავისუფლებლად, იმიტომ რომ ეს უკვე აბსურდია და მგონია, რომ შესაბამისად ვერც ვრეაგირებთ, იმდენად დაუჯერებელ ინფორმაციებს ვიღებთ ყოველდღიურად და დღეში რამდენიმეჯერ. ამიტომ გთხოვთ, იბრძოლეთ თქვენი და სხვების თავისუფლებისთვის, თქვენი შვილების მომავლისთვის და ჩვენი ჯანსაღი ევროპული საზოგადოების და მომავლისთვის.